შემიძლია ვთქვა, რომ ელიავას ინსტიტუტისთვის ბრენდები, რაც არის ბაქტერიოფაგი, ბაქტერიოფაგი, დამუშავდა მშრალი ფაგის, ტაბლეტიზირებული ფაგის მიღების ტექნოლოგია, შეიქმნა აეროზოლური პრეპარატის მიღების ტექნოლოგია და ბოლოს მინდა ყურადღება გავამახვილო თანამედროვე ტექნოლოგიის პროცესებზე დაყრდნობით შეიქმნა ფრაგური პრეპარატის ახალი ფორმა, რომელსაც ფაგობიოდერმი ეწოდება. თბილისის ბაქტერიოფაგის ერთ-ერთ მთავარ მიღწევად 1955 წელს ვლადიმერ ანთაძის მიერ აღმოჩენილი ბრუცელოზის ფაგი გახდა. ფაგს საკმაოდ ადვილად უღებულობთ და გამოყოფა ადვილია, მაგრამ რთულია პრეპარატის შექმნა. აი პრეპარატის შექმნის ტექნოლოგია არის სწორედ ელიავას ინსტიტუტის, შეიძლება ითქვას, ნოუ-ჰაუ. 1966 წელს თბილისის ინსტიტუტი გენეტიკის საკავშირო სკოლას ქმნის. ხოლო 67 წელს ჯანდაცვის სამინისტროს ბრძანებით საბჭოთა კავშირის ყველა რესპუბლიკიდან იქ პათოგენური ბაქტერიები იგზავნება. ამის შედეგად ინსტიტუტის თანამშრომლები ბაქტერიოფაგების უმდიდრეს კოლექციას ქმნიან. ახლის გარდა თბილისის ინსტიტუტი ბუნებაში უკვე არარსებული უძველესი ბაქტერიების და მათი ფაგების უნიკალურ კოლექციასაც ფლობს. დიზენტერია, მუცლის ტიფი, საკვებით მოწამვლა, სეფსისი, დამწვრობა, კანის, ყელის, შარდსადენი ტრაქტის ინფექციები. ეს მხოლოდ რამოდენიმე დაავადებაა, რომელსაც საბჭოთა კავშირში ბაქტერიოფაგის საშუალებით მკურნალობდნენ. I had no idea that phage were still being used therapeutically. I thought such use had ended in the 1930s. And so when I came here, I was very suspicious. I mean, I had worked with phage for all that time. How could it work if I hadn't heard about it at all? But gradually people here began to show me things and teach me things. And I went to visit Goram Gvasalia in the hospital here and to talk with their patients and to watch what was happening, to see somebody who had been brought in from the mountains with serious infection in his foot, a diabetic ulcer in his foot, and see them split open the foot and put in phage, and 3 days later, there were no signs of pus, there were no signs of infection, and they saved his foot. And not only did they save it, but they took it for granted that they could save it. You know, at home, the probability would have been very high that that foot would have been amputated. And here instead, the doctor said, let me try, let's not cut it off, let's try. And he knew that the probability was 95% that he would succeed. And at that point, I became a believer. Oui, en effet, j'ai pratiqué et je pratique encore, bien que ce ne soit pas tout à fait légal, je pratique la phagothérapie en France. Et la France a par ailleurs, pour certains médecins, peur d'utiliser la phagothérapie parce qu'on traite avec des bactériophages, c'est-à-dire des virus. Et dès qu'on parle virus aujourd'hui, ça fait peur. C'est tout simple. მე-20 საუკუნის ბოლოს თბილისის ბაქტერიოფაგს მორიგი დარტყმის გადატანა მოუხდა. 1990-ში დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდეგ საქართველოს სამოქალაქო ომში ჩაეფლო. ყოფილი საბჭოთა კავშირის დანარჩენ რესპუბლიკებთან პროფესიული და საწარმოო ურთიერთობების გაწყვეტამ, ეკონომიკურმა და ენერგეტიკულმა კრიზისმა და სრულმა სოციალურმა ქაოსმა ელიავას ინსტიტუტი განადგურების პირას მიიყვანა. სამოქალაქო ომის დროს როგორ გადარჩა ეგ მეც მიყვეს. You know what the state of things was there, but still people were walking for an hour to get to the Eliava and doing the best work they could, even though often the heat was not there, often the electricity was not there. Absolutely სიბნელეში 2 საათით პალტოებში ვისხედით ხოლმე რაღაცა ესეთი სპირტის ისინი იყო მაშინ ტაბლეტები და ამაზე ავადუღებდით ხოლმე რაღაცა ცხელ წყალს გასათბობად თუ ქონა ყავა ან რაღაც ჩაი მაშინ ხო სულთლად ბედნიერები ვიყავით. იმ განყოფილებასაც მე ვაკეთებდი ციმბირის წყლის ვაქცინას. რო ჩავედი შამპანიურის ჩამოსასხმელი ცეხი იყო გასნილი. ალექსანდრ ფლემინგმა, რომელმაც პენიცილინის აღმოჩენით დერელის ვირუსი დაჩრდილა, 1945 წელს ნობელის პრემიის ცერემონიალზე სიტყვით გამოსვლისას კაცობრიობა მომავალი საშიშროების შესახებ გააფრთხილა. ადრე თუ გვიან ბაქტერიები ანტიბიოტიკების მიმართ მდგრადობას გამოიმუშავებენ. დღეს ერთ-ერთი დიდი საშიშროება
რომელზედაც ფაქტიურად ვერც ერთი ანტიბიოტიკი ვერ მოქმედებს, ეს არის აცინეტობაქტერი კალკოაცეტიკუსი და აცინეტობაქტერი ბაუმანი, რომლის ფაგები უკვე არსებობს ელიავას ინსტიტუტში. ჩვენ მივიღეთ შტამები ერაყში დაჭრილი ავადმყოფებიდან, რომლებიც სწორედ აი ამ მიკრობით არიან დასნებოვნებული და ვერც ერთ ანტიბიოტიკს ვერ ხმარობენ. მდგრადობა ქოლერის ვიბრიონმა, მენინგიტის, პნევმონიის, ყურის, სისხლის, კანის, ჭრილობების ინფექციების და ტუბერკულოზის გამომწვევმა ბაქტერიებმა შეიძინეს. Viruses can escape this resistance and will mutate it itself and will become active against this bacteria. So it's this continuous fighting between the virus and the bacteria. ბაქტერიების რეზისტენტულობის ზრდა ასეთ სერიოზულ პრობლემასაც რომ არ წარმოადგენდეს, ფაგოთერაპიისკენ მობრუნება მაინც გარდაუვალი იქნებოდა. ანტიბიოტიკები ორგანიზმში არა მხოლოდ მავნე, არამედ სასარგებლო ბაქტერიებსაც სპობენ, რითაც ჩვენს ჯანმრთელობას მნიშვნელოვან ზიანს აყენებენ. ფაგები ალერგიას არ იწვევენ და არც ერთი ბაქტერიოფაგი არ ავნებს ნორმალურ მიკროფლორას. ვინაიდან ფაგების სამიზნე მხოლოდ პათოგენური ბაქტერიებია. Et beaucoup d'articles ont dans leur intitulé, dans leur titre, ont les bactériophages en alternative, une alternative à l'antibiothérapie. Moi, je pense que c'est une mauvaise approche. Je pense qu'il faut envisager les deux conjointement, c'est-à-dire la phagothérapie et l'antibiothérapie ensemble. Let's not forget that without bacteriophage, there probably wouldn't be any modern molecular biology as we know it. There was a physicist who was very interested in trying to understand how phage worked and thought if he understood how phage worked, they could tell him how life worked. First demonstration, for example, that DNA was a genetic material was done using bacteriophage, known as T4 bacteriophage. Phagis dan gamoqopili fermentების საშუალებით მოხდა შესაძლებელი გახდა ამ დეზოქსირიბონუკლეინის ფშავაში კორექციების შეტანა და პურინების და პირიმიდინების გადანერგვა, რაც არის გენური ინჟინერიის საწყისი. თბილისის ბაქტერიოფაგის ინსტიტუტი იმის იშვიათი მაგალითია, როდესაც ევროპაში გაკეთებული აღმოჩენა საბჭოთა კავშირში იყო ატაცებული. ხოლო ამ აღმოჩენის შედეგად გაჩენილმა ახალმა სამეცნიერო მიმართულებამ სათანადო განვითარება ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში შეძლო. დერელის და ელიავას ჩანაფიქრით თბილისის ინსტიტუტი ბაქტერიოფაგიის მსოფლიო ცენტრი უნდა გამხდარიყო. მათი ჩანაფიქრის განხორციელებას 80 წელი დასჭირდა. I believe it was 1942 or 1943. At the time, I believe Félix Derel was under house arrest in France by the Nazis in Vichy and writing his memoirs. And at that time, or very shortly afterwards, the first electron micrographs were published, and some of the earliest electron micrographs were taken on bacteriophages and clearly showed the existence, until then never proven visually, of bacteriophages and their remarkable look. So yes, before he died in 1949, he had the pleasure of being vindicated, having all his life defended the fact that they were organisms and not just enzymes or chemicals or whatever, and that the phenomenon of phage lysis was indeed caused by singular organisms which are basically parasites. ფელიქს დერელს ალექსანდრ ფლემინგისგან განსხვავებით ნობელის პრემია არ მიუღია, თუმცა ის 33 ჯერ იყო წარდგენილი. სამეცნიერო სამყაროში ის ბოლომდე დღესაც არ არის აღიარებული. მიუხედავად ამისა, მის სამეცნიერო ბედს უიღბლოს მაინც ვერ უწოდებ. ელექტრონულ მიკროსკოპში ბაქტერიების ვირუსის დანახვა დერელის ტრიუმფად იქცა. დერელის ნეშტი სენ-მარში განისვენებს, მეცნიერის სახელს კი საფრანგეთში 2 ქუჩა ატარებს. საქართველოში გიორგი ელიავას სახელობის არც ერთი ქუჩა არ არსებობს. გამოჩენილ მიკრობიოლოგს საკუთარი საფლავიც კი არა აქვს. ის სოღანლუღის მინდორში 1927 წელს დახვრეტილთა საერთო სამარხშია დაკრძალული.